ბრუნდებით WSOPC Brussels-ის main event-ის ღონისძიებაზე, სადაც ფინალური მაგიდა გვყავს. 4 მოთამაშეა დარჩენილი და ერთი ქართველი მოთამაშეა ალექსანდრე მაისურაძე. ძალიან სასიხარულოა, რომ ქართულ მოთამაშემ შეძლო ფინალურ მაგიდაზე ასპარეზობა, ორმა ქართულმა შეძლო ფინალურ მაგიდაზე მონაწილეობის მიღება და ერთი მათგანი გამოგვეთიშა მერვე პოზიციაზე, ხოლო ახლა ჩვენ ფორმაქში ნახოთ ჯერ წინ გვაქვს ყველაფერი, იმეც ვიტყობთ, რომ ეფექტურად და წარმატებით გააგრძელებს ალექსანდრე ასპარეზობას. Აქ იმასაც გეტყვით, რომ ყველა ის ქართველი მოთამაშე, რომელიც წარგზავნილი იქნენ ბრიუსელსში, 37 ქართველი მოთამაშე გამარჯვებულნი გამოვლიდნენ თვეების მანძილზე WSOPC Brussels-ისთვის აჭარაბეთ.com-ზე, სადაც გათამაშდა სატელიტები, 37 საგზური და ყველა მათგანი წარმოდგენილი იყო 25 მაისისთვის main event-ზე, ნაწილი მოთამაშეებისა უფრო ადრე ჩამოვიდნენ. გვინდა მადლობა უთხრათ აჭარაბეთ.com-ს და ქართპლეიერს იმისათვის, რომ მოგცა შესაძლებლობა ქართველი მოთამაშეების წამოყვანის და ამავდროულად იმისიც, რომ მათი თამაშის ფინალური მაგიდის ტრანსლირება მოგვეხდინა პირდაპირ ეთერში. მადლობა მათ ამისთვის, იმეც ვიტყობთ, რომ მსგავსი ხარდაჭერა და მსგავსი აქციები კვლავ გაგრძელდება, იმეც ვიტყობთ, რომ ქართველი მოთამაშეების გაგზავნა სხვა ტურნირებზე, ბრიუსელსში იქნება ეს თუ როზვადოვში, იქნება ეს თბილისში. არაერთხელ მოხდება და ქართველი მოთამაშეები იქაც წარმატებით იასპარეზებენ. ბრიუსელზე კი რა შეგვიძლია ვთქვათ ის, რომ ნამდვილად წარმატებით ასპარეზობენ. აშკარაა, რომ 6 ITM-ი, 6 მანი, ძალიან კარგი შედეგია, 2 ფინალური მაგიდა და 1 მოთამაშე საუკეთესო 4 მოთამაშეში, ეს მართლაც შესანიშნავი შედეგია, იმეც ვიტყობ, რომ მინიმუმ მეოთხე არ იქნება, მეოთხე ადგილსანი არ გახდება ალექსანდრე მაისურაძე და კიდევ ერთ წაიწევს წინ. დაუბრუნდეთ უშუალოდ გათამაშებებს, დაუბრუნდეთ მოთამაშეებს, რომლებიც იბრძვიან პირველი ადგილისთვის, სადაც გარანტირებული 100,000 евро და ყველასათვის საოცნებო WSOPC-ის ბეჭედი, main event-ის ბეჭედი. 9 ბლაინდი აქვს ამ ეტაპზე, შორტსტეკი არის სამწუხაროდ ალექსანდრე მაისურაძე, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ყველაფერი დასრულებულია. 7 ბლაინდი ქონდა მას და გაორმაგდა, იმეც ვიტყობ, რომ კიდევ მოახერხებს ამას და არა მხოლოდ გაორმაგებას. ბუნებრივია დიპსტეკები ანდრიან გარსია გალიპიენო და რიკარდო მონკო ცხადია ერთმანეთთან მაქსიმალურად სუბუქად თამაშობენ, მაქსიმალურად slow play-ს თამაშობენ. აქედან გამომდინარე ისინი ცდილობენ არ გაზარდონ, არ გაბერონ ბანკები, რადგან ძალიან გამოკვეთილია ყველა პოზიცია, 20-20 შეიძლება ითქვას მეორესა და მესამეს შორის 40 ბლაინდია სხვაობა. პირველსა და მეორეს შორის 18 ბლაინდია, მეორესა და მესამეს შორის 36, ხოლო მესამესა და მეოთხეს შორის 16 ბლაინდია სხვაობა. იმეც ვიტყობ, ეს განსხვავებები არ შეუშლის ხელს ალექსანდრე მაისურაძეს და შეძლებს თავისი სტეკის გაზრდას. ჩვენ ამის იმედი აუცილებლად უნდა გქონდეს და ამის წინაპირობაც გქონდა. აი, ახლა ჩვენ მაგალითად ვხედავთ, რომ ერთი ბლაინდი მინიმუმ, უცებ სმოლი, ანტეები და ბლაინდი დაიმატა მაისურაძემ და ხედავთ, რომ მას 10 ბლაინდი აქვს 8-ის ნაცვლად, ძალიან კარგია. იმეც ვიტყობ, რომ შოუდაუნზე მისი ხელი საუკეთესო აღმოჩნდება და მოახერხებს გაორმაგებას. ფინალური მაგიდა კი დასკვნით და სრულიად დაძაბულ ეტაპზეა, როდესაც ძალიან ახლოს არის მომენტი, როდესაც ბევრი რამე გადაწყდება ფინალური ჰედზაპისათვის, ასევე ბევრი რამე გაირკვევა თუ ვინ იქნება ლიდერი ფინალურ ჰედზაპში. მანამდე კი ჯერ ფორმაქსი გვაქვს და მივხედოთ ამ ფორმატის მაგიდას, ძალიან საინტერესოა. ვიცით ჩვენ, რომ ფორმაქსი ერთ-ერთი ფორმატია hold'em poker-ის და შესაბამისად გარკვეული სპეციფიკაციებით ახასიათებს. შესაბამისად ამის გათვალისწინებით უნდა ვითამაშოთ ყოველთვის. რაც შეეხება რიკარდო მონკოს მონაგარს, მან 90,000
ჩიპი შემატა თავის სტეკს და 91 ბლაინდი 61-ის წინააღმდეგ უწევს წინააღმდეგობას, უწევს კონკურენციას ჩიპ ლიდერს, თუმცა ჯერ შეიძლება ითქვას, რომ ჯერ კიდევ ბევრი სტეკი აქვს. ადრიან გარსია გალაპიანო, რომელიც ძალიან აგრესიული თამაშით გამოირჩევა დღეს მთელი ფინალური მაგიდაა და მანამდეც გუშინ day 2-ზე, დღე მეორეზე ასევე საკმაოდ აგრესიული შემოქმედებითი და ძალიან საინტერესო მოთამაშეა. სულ რამდენიმე ჩიპი აქვს დარჩენილი, რამდენიმე ბლაინდი, 9 ბლაინდი აქვს დარჩენილი ალექსანდრე მაისურაძეს. გალაპიანოს რეიზზე მაისურაძე ყრის და მას ასევე უფოლდავს რიკარდო მონკო. ძალიან მოკლე გათამაშებებია სამწუხაროდ, ვინაიდან და რადგანაც ძალიან დიდია. ძალიან დიდია ბლაინდები და შესაბამისად პრეფლოპ ზედმეტად არ რისკავს არც ერთი მოთამაშე, განსაკუთრებით მესამე მოთამაშე პიერ მაჯი, რომელიც ბელგიელი მოთამაშეა, რომელიც მესამე ადგილზეა და 15 big blind-ით არის წინ ქართულ მოთამაშეზე, ბუნებრივია ის ელოდება, რომ მანი ჯამპი გააკეთოს და შემდგომ დაბრუნდეს თამაში აქტიურად. Olin საკეთებს ალექსანდრე მაისურაძე და ნახოთ რა გააწყვილებას მიიღებს გარსია გალაპიანო. საინტერესოა, იგი ფიქრობს 8 ბლაინდი დაქოლოს თუ არა და არის თუ არა დროის უახლოესით ის ეტაპი, როცა ამის გაკეთება არის მიზანშეწონილი და ის ნახოთ რა გააწყვილებას მიიღებს. ძალიან საინტერესოა. ნახოთ. პრინციპში მას არა აქვს უკან დასახევი გზა, ის აკეთებს კოლს და ნახოთ რაღაც ალექსანდრე მაისურაძეს ტუზ-4-იანი ყავს გალაპიანოს და ნახოთ მაისურაძეს კარტი იმეც ტუზ მეფის წინააღმდეგ, ნახოთ ძალიან კარგია, ძალიან კარგი equity გვაქვს 75-14%, 26-ის წინააღმდეგ, იმეც ვიტოვებთ რომ ქართველი მოთამაშე შეძლებს და გაივლის ამ დაპირისპირებას სამაუტიან ხელთან, იმეც ვიტოვებთ ჯვრები არ გამოჩნდება ფლოპზე, ასევე დაბალი ბორდიც და ნახოთ ვისურვოთ პირდაპირ მეფე რატომაც არა. ნახოთ ფლოპი საკმაოდ არც თუ ისე ცუდია, შეიძლება ითქვას. თერნზე არის ნახატი კარტი. არა, თერნზე უკაცრავად არის 8-იან გული და 7-იანის გარეშე ძალიან კარგი რივერზე არის 5-იან გული, რომელიც აძლევს შესაძლებლობას, რომ დაბლაფი გააკეთოს ალექსანდრე მაისურაძემ. ძალიან კარგია, კიდევ ერთხელ მივულოცოთ მას აქვს დაახლოებით 1 მილიონი სტეკი, რაც ნიშნავს იმას, რომ უკვე ჩვენ პრინციპში 16-17 big blind-ით და შეიძლება 19 big blind-ით შეგვიძლია სრულიად ადეკვატურად დავბრუნდეთ თამაში, რაც ნიშნავს იმას, რომ ავტომატურად პიერ მაჯის მოუწევს თანდათან უფრო გააქტიურება და იმეც ვიტოვებთ, რომ ბლაინდების და სტეკებით აბსოლუტურად სხვადასხვანაირად განაწილდება და ქართველი მოთამაშე შეძლებს და გააძლიერდება თავისი სტეკის შესაბამისად. ერთი გაორმაგება ჩვენთვის ახლა ძალიან მნიშვნელოვანია კიდევ. ერთი დაბლ ჩიზბურგერი. ძალიან კარგია, მივულოცოთ ალექსანდრეს, ეს ძალიან მნიშვნელოვანი გაორმაგება იყო. ჩიპ კაუნტსაც შეეხება, დიახ, 19 არა, 18 big blind-ი აქვს ალექსანდრეს, 21 big blind-ი აქვს მაჯის.
მონკოს 61 და გაბრიელ გარსია, უკაცრავად ადრიენ გარსია გალაპიანო არის აბსოლუტური ჩიპ ლიდერი 80 big blind-ზე მეტით. 3 big blind-ი არის განსხვავება პიერ მაჯისა და ალექსანდრე მაისურაძეს შორის, რაც იმას ნიშნავს, რომ ასეთ ცალსახად აბსოლუტურ ფოლდებს ვერ გააკეთებს პიერ მაჯი და პოლარიზებული ასე მარტივად ვეღარ იქნება, იქიდან გამომდინარე, რომ მაშინ მას ცალსახად უნდა ქონდეს გადაწყვეტილი, რომ ამ ჯამპზე თამაშობს მხოლოდ და იმ თავითვე აღარ აქვს პრეტენზია ბეჭედზე, თუ დაიწყო ძალიან სლოუ თამაში, მსგავსად დაუშვათ ალექსანდრე მაისურაძისა, თუ ისიც ყრიდა აბსოლუტურად კარგს და თუ არა და მაშინ იმეც ვიტოვებ, რომ მსგავსი გათამაშებები იქნება ძალიან წარმატებული ქართველი მოთამაშისათვის. საინტერესოა, არაფერი განსაკუთრებული შეშენია არ მოხდარა, მაგრამ აი ახლა გვაქვს ბრეიზი მონკოს მხრიდან. უნებრივია ჩიბლდერები აქტიურად თამაშობენ, რაც მათთვის დამახასიათებელია მთელი ამ თამაშის მანძილზე. და ჩემს მაგიდა ადეკვატურები ვერ მოვასწრებთ ამოვყოფით 90,000-ის დანამატი რიკარდო მონკოს, რომელსაც 63 big blind-ი აქვს ამ ეტაპისთვის, მაისურაძეს 17 blind-ი აქვს, რაც გაცილებით უფრო კომფორტულს ხდის თამაშს, ვიდრე აქამდელი 8-9 blind-ი, რომელიც აუცილებლად საჭიროებდა გავარმაგებას. მეორე დაბლაფი გააკეთა ქართულმა მოთამაშემ, იმის ვიტოვებთ, რომ ცოტა კარტიც თუ დაეხმარება და მსგავსი 1-2-ჯერ დაურიგდება, ძალიან დისკომფორტში ჩავაგდებთ ჩვენ პიერ მაჯის ადგილობრივ მოთამაშეს, რომელიც აშკარად ცდილობს, რომ იქამდე იყოს პასიური, სანამ ალექსანდრე მაისურაძე არის თამაში, აშკარაა რომ ელოდება და მანი ჯამპზე მუშაობს. უნებრივია 12,000-იანი მანი ჯამპი ყველა მოთამაშისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. აქედან გამომდინარე, უნდა გვესმოდეს პიერ მაჯის პასიურობისაც. ძალიან სტანდარტულად დასრულებს ყველაფერი, bet fold. გალიპიანს 77 big blind-ს აკონტროლებს, მონკო 60. აუთსაიდერების შესახებ თან ისედაც გაქვთ ინფორმაცია და იმეც ვიტოვებთ, რომ უახლოეს რამდენიმე წუთში შეძლებს ალექსანდრე და მესამეჯერ იქნება ეფექტურად წარმოჩენილი. 90,000-ის სტეკს აგროვებს გარსია გალაპიანსო, რომელმაც ეს მაგიდა, ფინალური მაგიდა განსაკუთრებით გვიანი ეტაპი, ძალიან კომფორტულად და ოვერ აგრესიებით გაატარა, რაც წარმატებული აღმოჩნდა, როგორც ხედავთ. პრინციპში მისი გადასახედიდან ძალიან სუსტი და სასიამოვნო მაგიდა უნდა იყოს, რადგან მისი სტეკის მანევრირება და მისი სტეკის ეფექტიანობა უაღრესად მაღალია. ხედავთ chip counts 16 blind-ი 19-ის წინააღმდეგ, მაისურაძე მაჯის, ასე ვთქვათ, დუელი გრძელდება ჯერჯერობით ქართველის უპირატესობით იმ თვალსაზრისით, რომ მან ორჯერ შეძლო და დარჩა ტურნირში, იმეც ვიტოვებთ, რომ იგი მანამდე იქნება, სანამ უკანასკნელი მოწინააღმდეგე არ ეყოლება მას ამ ტურნირის ფინალურ სტადიაზე. ძალიან გაახარებს ქართველ მაყურებელსაც, ქართ პლეიერსაც, აჭარაბეთსაც და ყველა გულშემატკივარს, რომელიც ახლა დარწმუნებული ვარ, მრავლად ადევნებს თვალს პირდაპირ ტრანსლირებას.
სანამ ძირედი პაუზა გვაქვს, გაგახსენებთ იმასაც, რომ card players აქვს ახალი ოფიციალური გვერდი, რომელიც განახლებული გვერდი, რომელიც გაცილებით მულტიფუნქციონალურია, გაცილებით კომფორტულია, დიზაინიც შეცვლილია. შევბრძანდით, ეწვიეთ, გამოთქვით თქვენი აზრები, მეც ვიტოვებთ, რომ ეს ის ფორმაა, რომელიც უფრო კომფორტულს და უფრო სასიამოვნოს გახდის საიტზე დროის გატარებას. ახლა კი რა შეგვიძლია ვთქვათ? შეგვიძლია ვთქვათ ის, რომ ალექსანდრე მაისურაძე ყრის კარტს და მონკო ცირედ დანამატს აკეთებს თავის სტეკთან. 90,000 შემატა თავის ჩიპებს. შეგახსენებთ იმასაც, რომ მეოთხე ადგილზე 31,000 евро არის გარანტირებული, ხოლო მესამე ადგილისთვის, ანუ ეხლარისთვის იბრძვიან პირდაპირ შეიძლება ითქვას. 4 მოთამაშე მინიმუმ არის 53,000 евро. მეორე ადგილზე 68,000 евро ხდება და პირველ ადგილს ხდება 100,000 евро, რაც ძალიან კარგი თანხაა და რა თქმა უნდა ყველასათვის საოცნებო main event-ის ბეჭედი, რომელიც მხოლოდ გამარჯვებულს გადაეცემა. ბატონზე რა თქმა უნდა აგრესია ავტომატურად აქვს გარსია გალაპიანსოს და ბუნებრივია აქაც ხსნის სტანდარტული 125,000-ით ფლოპს. ნახოთ, ქოლს აკეთებს რიკარდო მონკო და ნახოთ ფლოპზე რა community გვექნება და რამდენად საინტერესო იქნება ეს ბორდი. 6-ან 7-ან 4-ან გულები low board-ისთვის, color-ისთვის როგორც ამბობენ, big blind-ზე პროტექცია ძალიან კარგი არის. მაშინ როდესაც 6-ან 4-ან 7-ანია ბორდი. ჩეკრეის თამაშობს რიკარდო მონკო აშკარად მიუთითებს მოწინააღმდეგეს იმის შესახებ, რომ არ ჯერა გაბრიელ გარსია გალაპიენსოს, უკაცრავად ადრიენ გარსია გალაპიენსოს ხელის, რომელიც ამ community-ზე მოხვდა. ნახოთ, გადაამოწმებს იქ ჩეკრეიზით პრეფლოპ და ნახოთ ახლა რა გაწყვეტილებას მიიღებს გარსია გალაპიენსო. იგი აკეთებს calls. ორჯერ გვახსენდება ფინალურ მაგიდაზე მსგავსი გათამაშება, ორივე ჯერზე გალაპიენსოს გამარჯვებით დასრულდა. ნახოთ, ჩეკრეიზ გაკეთებული მონკო ახლა რა შესთავაზებს თერნზე ამოსული ტყუს ჯვრის შემდეგ მოწინააღმდეგეს. სავარაუდოდ აქ უნდა გააგრძელოს. ასეც ხდება, აგრძელებს აგრესიას და შესაბამისად გალაპიენსო, რომელიც საკმაოდ აგრესიულია, ძალიან კარგად ფლობს ფოლდის უნარებსაც და ყრის კარტს. ცირედი ცვლილებები იქნება ლიდერბორდში, სტეკების ოდენობასთან დაკავშირებით, შესაბამისად big blind-ებთან დაკავშირებით, თუმცა ეს არ გამოიწვევდა ნამდვილად ადგილების ცვლილებას. პირველზე სამწუხაროდ საბედნიეროდ თუ სამწუხაროდ რიკარდო მონკოს სტეკმა გადააჭარბა გარსია გალაპიენსოს სტეკს 69 big blind-ი 68-ის წინააღმდეგ, მაჯის 22 big blind-ი აქვს, ხოლო 18 big blind-ი აქვს ალექსანდრე მაისურაძეს. საინტერესოა, საკმაოდ დიდი სტეკი წაუგია ჩეკრეიზის მერე ადრიან გარსია გალაპიენსოს მონკოსთან. პოზიციაზე ალექსანდრე ნახოთ გალაპიენსოს განხსნელი რეიზის მერე რა ხელით და რა გააწყვილებას მიიღებს. აშკარაა ემზადება თulis იგი თავის ტექსტს რამდენი აქვს? არაფერი განსაკუთრებული არ მოხდა რა, აქ შეიძლება ითქვას, რომ
უკაცრავად ტექნიკური ხარვეზის გამო დაგვიანებითი იყო ვიდეო სიგნალი. მის გამო რომ ხარვეზე იყო, არ მომეწოდებოდა პირდაპირ ეთერი. ალექსანდრე მაისურაძეს უნდა მიულოცოთ პირველ რიგში, მან 200.000-ის ჩიპის მოგება შეძლო. პირველ რეისზე უპასუხა ტრიბეტით, რომელმაც გამოიწვია ალექსანდრე მაისურაძის გამარჯვება, პირდაპირ შეგვიძლია ვთქვა. 19 big blind-ი, 21 big blind-ი აქვს პიერ მაჯის. გარსია გალაპიანსას 66 big blind-ი აქვს და რიკარდო მონკოს აქვს 68 big blind-ი. ძალიან საინტერესოა რა ხდება. ამ ეტაპზე ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ საკმაოდ დაიძაბა სიტუაცია, იმდენად დაიძაბა, რამდენადაც ძალიან თავისუფლად არის შესაძლებელი ვიხილოთ all-in-call-ი და ასეც ხდება, ძალიან საინტერესოა. რეჟისორები ცოტა არასწორად გვაწვდიან კადრებს. ვერ მოვასწარით უკაცრავად კადრში აღქმა გათამაშების, როგორც ჩანს, დაბლაფი გააკეთა პიერ მაჯიმ, რომელსაც დაუქოლა და ეთამაშებოდა რიკარდო მონკო. სამწუხაროდ რიკარდო მონკო ამ გათამაშებაში დამარცხა და გაორმაგდა პიერ მაჯი, რომელიც პირდაპირ კონკურენტი იყო, შეიძლება ითქვას ალექსანდრე მაისურაძესე. არც ეს არაფერს არ ცვლის, პრინციპში არც ეს არაფერს არ ნიშნავს, ძალიან ჩვეულებრივად არის შესაძლებელი მივიღოთ ის შედეგები, რომელიც ჩვენთვის მნიშვნელოვანია. მაჯის და მონკოს დაპირისპირება იყო ტუს რვიანის წინააღმდეგ, სადაც 3 აუტიანი ხელი იყო და სამწუხაროდ რვიანი დაეცა community-ზე და წვილით მოახერხა გამარჯვება ბელგიელმა მოთამაშემ პიერ მაჯიმ. მას უკვე 42 big blind-ი აქვს და საკმაოდ ჩამოიწია რიკარდო მონკო, რადგან მან წააგო 21 big blind-ი ამ წუთისთვის ზუსტად. აქტიური ცვლილება, ესე იგი, ლიდერბორდში შესაბამისად, აქედან გამომდინარე, ჩვენ უკვე გვყავს ცალსახა და ერთმნიშვნელოვანი აუტსაიდერი ალექსანდრე მაისურაძე, რომელსაც აქვს ყველაზე მცირე სტეკი 1,100,000. ხედავთ ახლა ჩვენ ჩიპებს 1,100,000, 2,100,000, 2,2 მილიონი და 3,100,000 ჩიპების რაოდენობა 62, 49, 42 და 21 big blind-ები აქვს გარსია გალაპიანსოს, რიკარდო მონკოს, პიერ მაჯის და ალექსანდრე მაისურაძეს. ნახოთ რა გაწყვილებებს მიიღებენ მოთამაშეები. მომდევნო დარიგებაა, გაცილებით უფრო მეტად დაიძაბა სიტუაცია, ვიდრე ეს იყო სულ რამდენიმე საათის წინ. მაისურაძე იყო გათამაშებაში, საიდანაც პოზიციიდან გალაპიანსო იპარავდა, მაისურაძემ დაატრიბეთა და შემდგომ გადაყარა ავტომატურად გალაპიანსომ კარტე. 25 big blind-ი ძალიან ნორმალური სტეკია იმისთვის, რომ push-fold სტრატეგია ითამაშა ძალიან დიდი ხანი და 25 big blind-იდან პრინციპში ეფექტური სტეკიც გვეწყება 40 blind-ამდე შეგვიძლია ესეც თქვათ ალექსანდრეს სასახელოდ, რომ მას ნამდვილად არ აქვს მცირე სტეკი იმ თვალსაზრისით, რომ ძალიან შორს იყოს მაგიდის დანარჩენ მონაწილეებთან. საკმარისია ერთი საშუალო პოტი, რომელსაც ალექსანდრე
წამოიღებს და აბსოლუტურად შეიცვლება სურათი ტურნირში. იმეც ვიტოვებთ. ალექსანდრე ამას მოახერხებს და როგორ იქნება ფინალურ მაგიდაზე ერთ პრემიუმ ხელს მაინც ტულზაფეს თუ არ ჩავთვლით შოუდაუნზე გავათამაშებთ. ეს აუცილებლად იმასაც მოიაზრებს თავის თავში, რომ აუცილებელია მოწინააღმდეგესაც ყავდეს ისეთი კარტი, რომელთაც შოუდაუნს გადაწყვეტს, რადგან არავინ არაფერს არ აპირებს, რომ აჩუქოს არც ალექსანდრეს და არც ერთმა მოთამაშემ, რადგან ძალიან ფრთხილი და პრინციპში აგრესიული თამაში მიმდინარეობს, იქნება გამომდინარე, რომ ძალიან დიდი ხნის მანძილზე ადრიენ გარსია გალაპიენსო იყო უალტერნატივო ჩიპლიდერი ან ჩიპლიდერი რიკარდო მონკოსთან ერთად, რაც ნიშნავდა იმას, რომ ისინი ერთმანეთთან ძალიან პასიურად თამაშობდნენ და მარტივად შეეძლოთ დიდი დიაპაზონით გაეკეთებინათ რეიზი შორტსტეკებთან, ამას ვადევნებთ ჩვენ თვალყურს უკვე რამდენიმე საათია. ნახოთ ალექსანდრეს სამწუხაროდ ისეთი კარტი ურიგდება, რომელთაც არ თვლის საჭირო რომ ითამაშოს. მომდევნო დარიგება სტანდარტულად გათამაშდა ყოველგვარი ექშენის გარეშე და პიერ მაჯის 65,000 ჩიპი შეემატა სტეკში, რაც პრინციპში განსხვავებას არ გვაძლევს ლიდერბორდში არანაირს. ორი ბლაინდით აიწია წინ. რამდენიმე დარიგებამ ყოველგვარი ექშენის გარეშე გაიარა, ნახოთ. პოზიციიდან რა თქმა უნდა აგრესიულია გალაპიენსო, რომელიც აკეთებს გამხსნელ რეიზს და ქოლით პასუხობს რიკარდო მონკო. ხუთიან 7-იან 2-იანი არის კომიუნიტი, სადაც პრეფობ აგრესიის შემდეგ ჩეკს თამაშობს რიკარდო მონკო და თუ იგივე არ მოხდა რა ჩეკ რეიზი იყო არაერთხელ უკვე მათ გათამაშებაში. ქოლით გააგრძელა, ქოლით გადაწყვეტა მონკომ თამაშის გაგრძელება და ნახოთ თერგზე ამოსული ქალი არის თუ არა სიბეთის შემდეგ მეორე ბარელის გაკეთების საფუძველი გარსია გალაპიენსოსთვის. ნახოთ საინტერესოა. რა შეიძლება ყავდეს ახლა გარსია გალაპიენსოს, რომელიც ყველა კნოპკიდან, ყველა დილერის ბატონიდან აკეთებს გამხსნელ რეიზს და არა მხოლოდ იმიტომ, რომ თელ რიგ შემთხვევებშიც არ ერიდება რივერზე არის 4-იან ყვავი
საინტერესოა, პრეფლოპ იყო raise call-ი, check bet call-ი, check-ი და ნახოთ ახლა. გავაგზავნო როგორ შეაჯამებს და რა ოდენობის ჩიპებს შესთავაზებს მოწინააღმდეგეს showdown-ისთვის, ეს მინიმუმ თუ calls გააკეთებს, თუ არა და მე თავად ექნება საფიქრელი რიკარდო მონკოს თუ რაღაც. ნახოთ საინტერესოა. Olini ძალიან საინტერესოა. Olini რიკარდო მონკოს შესრულებით, რასაც მოყვა გარსია გალაპენსოს snap fold-ი და ზუსტად ის მოხდა, რადგან ვიფიქრეთ. გააკეთა raise Olini და ფიქრი არ დაჭირდა ერთი ესაა გარსია გალაპენსოს snap fold-ი გააკეთა. საინტერესოა. ცხადია Olinis ბევრი რამე არ ქოვავს, მათ შორის Achos ბევრი ნორმალური და ძლიერი ხელიც. ძალიან უსწაურია და ძალიან საინტერესო ისიც რომ გალაპენსო ჩამოვიდა მესამე ადგილზე, როდესაც გაორმაგებულია პიერ მაჯი და რიკარდო მონკომ ახლახანს მოუგო სწორედ გალაპენსოს საკმაოდ დიდი ჩიპების რაოდენობა შეიძლება ითქვას. ფლოპზე არსებული ექშენის შემდეგ თერმზე ამოსული ტუზი, ჯვარი სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ ნაკლებად ხდება. ფლოპზე პრეფლოპ არსებული ექშენის შემდეგ ფლოპი ჩეკია, თერნი ჩეკია, რივერზე ბეტს აკეთებს მანკო და ნახოთ მონკოს როგორ უპასუხებს. ვერ უპასუხებს სამწუხაროდ. ვერ ნახავთ ვერც ერთის კარტს, დაყარა პიერ მაჯისთან რომ რიკარდო მანკომ და პიერ მაჯი მიამატებს თავის სტეკს 340,000, 2.6 მილიონი არის მისი სტეკი, 2.9 მილიონი არის რიკარდო მონკო. მას მოსდევენ გარსია გალაპენსო და ალექსანდრე მაისურაძე, რომლებიც ამ ეტაპისთვის ბოლო ადგილებისკენ არიან. ჯერჯერობით ყველაფერი წინ არის 27 big blind-ი, 35-38 big blind-ისა და 40 და 50 big blind-ის წინააღმდეგ ძალიან ჩვეულებრივი თამაში არის. ორი ბანკი რომ წამოიღოს ალექსანდრემ, რაც არ არის მარტივი მართალია. ძალიან შვიდად შეიძლება ამ ტურნირზე ის ინტერესები გქონდეს, რომელიც ყველა რეგისტრირებულ მოთამაშეს თავიდანვე ქონდა, მოიგოს ბეჭედი, მოიგოს 100,000 евро. ვარჯიშობს ხურდება არა, შეიძლება ითქვას გადაღლა იცის ჯდომამ სკამზე ბუნებრივია და მოთელვით მენტალურ და განწყობით სამუშაოებსაც ატარებს გარდა ფიზიკური აქტივობისა. ბუნებრივია პოკერის ამხელა ტურნირი, long run ტურნირი არის ძალიან დამღლელი, ფიზიკურად მზად თუ არ ხარ ძალიან რთულია. მენტალურადაც მზად უნდა იყო, ბუნებრივია რომ არ იჩქარო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ისე რომ ბევრი უნარი უნდა გქონდეს იმისთვის, რომ ამ ეტაპამდე მოაღწიო და ამ ეტაპზეც წარმატებით ითამაშო. ნახოთ 225,000 რას მოუხერხებს რიკარდო მონკო. რიკარდო მონკო აკეთებს
რეის 800,000-ის მოცულობით, რაც პრინციპში პოლარიზებულსა და ვალდებულს ხდის მოწინააღმდეგეს, რომ თავისი ხელი რაშიც ბეთი გააკეთა, პრინციპში ბლეფკეჩერი გახადოს. ძალიან საინტერესოა, პიერ მაგიდა გადაწყვეტილებას მიიღეს 800,000 ეს არის ჯიპების ის რაოდენობა, რომელიც უნდა გადაიხადოს თუ ფიქრობს, რომ შოუდაუნია საჭირო. მისთვის და თუ ფიქრობს, რომ შოუდაუნზე იგი წინ იქნება. საკმაოდ რთული გადაწყვეტილების წინაშე დგას ნამდვილად. ესაუბრება, ცდილობს გარკვეული ინფორმაცია მიიღოს მოწინააღმდეგეს მხრიდან. ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღოს, მართლა ძალიან საინტერესოა. ის ყრის საბოლოო ჯამში კართ, ბუნებრივია ამ ხელან სტეკის დაქოლოს სურვილი ნამდვილად არ ქონდა მას, მით უმეტეს ისეთი ხელით, რომელიც არ არის გამოკვეთილად ძალიან ძლიერი. აქედან გამომდინარე, მან გადაყარა კარტი და შესაბამისად რიკარდო მონკომ დაიბრუნა ჩიბლიდერობა, თუ არ ვცდები. სამოცდაათი, 40, 37 და 27 ბლაინდი 27 ბლაინდები აქვთ მოთამაშეებს. ძალიან საინტერესო დაძაბული ტურნირია, ძალიან საინტერესო და დაძაბული ფინალური მაგიდით და იმ 4 მოთამაშით, რომელიც ამ მაგიდაზე შემორჩნენ. ქართული მოთამაშე ალექსანდრე მაისურაძე, შეგახსენებთ კიდევ ერთხელ სარკო ცეფალუსი, აჭარაბეთის ნიკი არის ჩვენი ფინალური მაგიდის მონაწილე და იმედს ვიტოვებთ, რომ ის შეძლებს და მოიგებს WSOPC Brussels-ის main events. სწორედ ამ ტურნირის ფინალურ მაგიდას ვადევნებთ ახლა ჩვენ თვალყურს და მადლობა აჭარაბეთსა და ფართეებს იმისათვის, რომ შეძლო და ქართულ მაყურებელს შესთავაზა live stream-ი. თქვენ შეგიძლიათ უყუროთ და უგულშემატკივროთ ქართულ მოთამაშეებს პირდაპირ ეთერში. ტექნიკური წვეთის გამო სამწუხაროდ ხმა არ მოიწოდებოდა. რეიზი არის 100,000-ის მოცულობით და პიერ მაჯი აკეთებს მესამე ბეტს 325,000-ის მოცულობით და ძალიან საინტერესოა. ჩვენ გვაქვს პირველი მეოთხე ბეტი 625,000-ის მოცულობით და ამ დროს ფიქრობს ალექსანდრე მაისურაძე. ძალიან საინტერესოა. რა ხელი ყავს? ძალიან საინტერესოა. მეოთხე ბეტს ხედავთ ჩვენ ფორმაქში. მეოთხე ბეტი და ალექსანდრე მაისურაძე ფიქრობს და ის ყრის კარტს, რა თქმა უნდა, კარტს. ოლინი და ძალიან საინტერესოა გარსია გალაპიენსოს და რიკარდო მონკოს მხრიდან ორმხრივი ოლინი და მაჯის აქვს ოლინი გასაკეთებელი იმისათვის, რომ დაქოლოს და ოლინია საჭირო პიერ მაჯის მხრიდანაც იმისათვის, რომ სამხრივ ოლინში მივიღოთ მონაწილეობა და შეიძლება ქართული მოთამაშე ავტომატურად აღმოჩნდეს ჰედზაპში. ქართული მოთამაშე თუ აქედან ერთი მოიგებს და ორივეს გამოყრეს, იქნება ჰედზაპის მონაწილე. ეს არის ძალიან კარგი შესაძლებლობა იმისთვის, რომ ჩვენ გავაკეთოთ double money jump-ი და მსგავსი შემთხვევები არის უიშვიათესი როგორც წესი. ნახოთ.
ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს, მას შეიძლება ტუზ მეფე ან რაღაც მსგავსი ხელი ყავდეს. ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს მართლაც გალაპიენსო, იმიტომ რომ ოლენია საჭირო იმისათვის, რომ კარტი გაიხსნას, მაგრამ ის ყრის და 1 მილიონიან ბანკს იგებს რიკარდო მონკო ყოველგვარი შოუდაუნის გარეშე. სავარაუდოდ მას მართლაც ძალიან ძლიერი ხელი უნდა ყოფილიყო მეფეები ან ტუზები, ალბათ ტუზები და არა მეფეები და შეიძლება ითქვას, რომ მეოთხე ბეთის გაკეთებისას ტუზ მეფე ყავდა, ან მსგავსი რამ ხელი გარსია გალაპიენსოს, შეიძლება ქალებიც, რომელიც პრინციპში ასეთი ტიპის დინამიკაში ასეთ მაგიდაზე დაიყრებოდა. ფორბეთი პირველად გაკეთდა ფინალურ მაგიდაზე და ნამდვილად ამ ტიპის მაგიდაზე ასეთ დინამიკაში შეიძლება ითქვას, რომ სავარაუდოდ ტუზები და ტუზ მეფე ან ტუზები და მეფეები და ტუზ მეფე დაუპირისპირდნენ ერთმანეთს. ძალიან საინტერესო გათამაშება იყო. ყველაფერი პრინციპში მოხდა იმისთვის, რომ ორივე მოთამაშე გარსია გალაპიენსო თავისი თამაშის სტილიდან გამომდინარეც და აგრეთვე პიერ მაჯიც აქტიურად ჩაერთნენ ფინალურ მაგიდაში ფორმაქში. პიერ მაჯის სავარაუდოდ სტეკიდან გამომდინარე კიდე შეიძლება პასიური იყოს, მაგრამ ალექსანდრე მაისურაძე არის აბსოლუტურად იდენტური სტეკის, მსგავსი სტეკის მქონე, როგორც არის ადრიან გარსია გალაპიენსო და აგრეთვე პიერ მაჯი, რომელიც ძალიან მცირედით რამდენიმე ბლაინდით, 5 ბლაინდით არის წინ ალექსანდრე მაისურაძესთან. ნახოთ. ყველაფერი ისე მიმდინარეობს პრინციპში, როგორც ჩვენ გვაწყობს ქართულ მოთამაშის გულშემატკივრებს. დაბალანსდა შედარებით მაგიდა, ამავდროულად გამოიკვეთა ერთი ლიდერი და ალექსანდრე მაისურაძეს პრინციპში საკმაოდ კარგი სტეკი აქვს, იგი აღარ არის მეოთხე ადგილზე, იგი არის მესამე ადგილზე ამ ეტაპისთვის. გარსია გალაპიენსო გახდა. გარსია გალაპიენსო არის ამ შემთხვევაში მეოთხე ადგილოსანი ამ ეტაპზე, მიუხედავად იმისა, რომ მას ძალიან დიდი ხნის მანძილზე ძალიან დიდი სტეკი ჰქონდა. მეფე ტუზ სამიანი ყველა მათგანი ჯვარია, ძალიან საინტერესო ფლოპი გვაქვს. სამხრივი ფლოპი, მათ შორის სმოლზე ყავს ქართველი მოთამაშე. ძალიან კარგი იქნება თუ ახლა მას ქალი 4-იან ჯვრები ყავს, ან მსგავსი რა. მასია ჯერი და იგი აკეთებს ჩეკს. უფრო სწრაფად აკეთებს რიკარდო მონკო ჩეკს და პიერ მაჯიზია ჯერი, ისიც ჩეკავს, სამხრივად გაიჩეკა ფლოპი. თერნზე ამოდის ქალი ჯვარი და ნახოთ რომელი მოთამაშის ფლეში სავარაუდოდ ერთ-ერთს მაინც ეყოლება, რომელი მათგანის ფლეში არის უფრო ძლიერი და რომლის რეპრეზენტაცია გამოვა და შეძლებს შოუდაუნზე შეამოწმონ ერთმანეთი. ერთი აკყავს ობიექტურად best hand და მეორეა მოგცემენ თუ არა შესაძლებლობას ამ best hand-ის showdowns და შენ შეძლებ თუ არა showdown-ზე თავად შეხვიდე. ნახოთ ალექსანდრე მაისურაძის ჯერი აკვლავ, იგი აკეთებს და არ აკეთებს, ან ცნაურად ათამაშებს ხელს. ნახოთ, იგი აკეთებს checks. ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს რიკარდო მონკო, უკვე მომზადებული ქონდა ბეთი. ბეთის მოცულობა არის 225,000. ნახოთ, პრეფლოპ არსებული კოლი, ორმხრივი, შემდგომ ჩეკი, შემდგომ ჩეკ ბეთ და ნახოთ ახლა რა გადაწყვეტილებას მიიღებს ალექსანდრე მაისურაძე, რადგან პიერ მაჯიმ დაყარა უკვე კარტი. და ალექსანდრე მაისურაძე აკეთებს calls და ნახოთ რივერზე რა კარტი ამოვა.
იმედი არ გაწყვილდება. რივერზეც არის 4-იანი ჯვარი, სრულიად ჯვრები. საერთო ფლეშიდან ნახოთ ვისი ფლეში იქნება უფრო ძლიერი. ჩვენი გადის. სავარაუდოდ უნდა გააკეთოს ბეთი ქართულმა მოთამაშემ, რადგან აქ მინიმუმ ბეთი იქნება ბლოკ ბეთი, ანუ დაცვითი ბეთის შესრულება მაინც შეიძლება. სხვაგვარად აუცილებლად მოუწევს რიკარდო მონკოს მხრიდან აქტიურობა ან ჩეკბექი იმ იმედით, რომ შოუდაუნი აქვს მას. ნახოთ, მაგრამ როგორც ჩანს ალექსანდრე მაისურაძე ემზადება ბეთისთვის. გადათვალა მან სტეკი, მისი სტეკი არის 970,000 ჩიპი. ნახოთ რა გაწყვილებას მიიღებს. საკმაოდ წელავს თავის მოქმედებას და უყურებს ბანკს, სავარაუდოდ უყურებს მოწინააღმდეგეს. ჩეკს თამაშობს იგი. და ნახოთ რა გაწყვილებას მიიღებს ალექსანდრე მაისურაძე. ნახოთ, ძალიან საინტერესოა. ოლინზე ოლინი აქვს გაკეთებული. შავკანიან მოთამაშეს და ნახოთ რა ყავს ქართულ მოთამაშეს. რიკარდო მონკოს ყავლია სამწუხაროდ აბსოლუტური ნაცი. თერმზე ამოსული ქალი ჯვრის შემდეგ და სამწუხაროდ ალექსანდრე მაისურაძე ემშვიდობება WSOPC Brussels-ის main events მეოთხე ადგილზე 31,000 евро შეხვდა მას. სამწუხაროა, რომ გამოეთიშა იგი გათამაშებას, მაგრამ პირველ რიგში მიულოცოთ ძალიან წარმატებული ასპარეზობა, მიულოცოთ ყველა ქართულ მოთამაშეს, რომელმაც შეძლეს და ITM-ში მოხვდნენ, მიიღეს ფულადი ჯილდო, 6 ქართულმა მოთამაშემ შეძლო და მიიღო ფულადი ჯილდო, 37 ქართველი მოთამაშე იყო ჩამოსული ბრიუსელში WSOPC Brussels-ის main event-ის სათამაშოდ. ჩვენი ზღადაგვრჩენია წარმატებები უსურვოთ მათ და ყოველგვარი საუკეთესო, რადგან პირველი ასეთი გამოცდილება ასეთი მოთამაშეებთან, ასეთ ტურნირზე ძალიან კარგია, რომ ასეთ შედეგით დავასრულოთ. მე პირველად კმაყოფილი ვარ ქართველი მოთამაშეების თამაშით, იმეც ვიტოვებ, რომ ქართველი მოთამაშეები კიდევ არაერთ სხვა ტურნირზე თუ ქეშ თამაშებზე მიიღებენ მონაწილეობას და იქაც წარმატებით იასპარეზებენ. მადლობა ყურადღებისათვის. რამდენიმე წუთით შევიცვალოთ ჩვენ.
ბრუნდებით ფინალურ მაგიდასთან. სამი მოთამაშე ყავს დარჩენილი: ადრიან გარსია გალაპიანო, რიკარდო მონკო და ჟულien უკაცრავად არავითარი ჟულien სიბონი, რომელიც გამოგვეთიშა მე-8 ადგილზე, მე-6 ადგილზე. რიკარდო მონკო, ადრიან გარსია გალაპიანო და პიერ მაჯი. პიერ მაჯი 123 big blind-ი აქვს მონკოს, 29 big blind-ი აქვს მაჯის და ამ ეტაპისთვის არის აუთსაიდერი ადრიან გარსია გალაპიანო, რომელსაც ყველაზე მცირე სტეკი აქვს. ნახოთ მოლიდან ბიგზე გათამაშებები, რამდენი ხანი იქნება ესეთი პასიური. 3 მაქსში, როგორც წესი, უფრო მეტი აგრესიაა ხოლმე. 123, 29 და 23 ძალიან მცირედი სტეკი აქვს მაჯის დარჩენილი, მაჯის და გარსია გალაპიანოს დარჩენილი, რადგან მთელი სტეკის აკუმულაცია მოხდა რიკარდო მონკოს ბოქსში. ნახოთ ძალიან საინტერესოა. ძალიან საინტერესოა, რამდენ ხანს გაგრძელდება ასეთი პასიური თამაში. პრინციპში ბევრი არაფრის ხმა არ შეგვიძლია ამ მოთამაშეების ბექგრაუნდზე იმ აზრით, რომ დიდი განსაკუთრებული ისტორია ცნობადობა მათ არ აქვთ, მაგრამ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ სერიაზე მათ ძალიან კარგად იასპარეზეს. სხვადასხვა ტურნირების ITM-ში მოხვდნენ, აი main event-ის დასრულების ნაწილზე 3 მათგანი არის წარმოდგენილი. გარსია გალაპიანოს პოზიციიდან, რა თქმა უნდა, აკეთებს განხსნილ რეისს და ორივე მოთამაშე ყრის კარტს. ნახოთ რამდენ ხანს გაგრძელდება მსგავსი პასიური თამაში. საინტერესო კვლავ არაფერი, პირველ რეიზზე ორივე მოთამაშე ყრის კარტს და ესე ათამაშებენ თითო ბლაინდს სამივე მოთამაშე ხან ერთთან, ხან მეორესთან. იმედ ვიტყოდებ, უფრო აგრესიული და აქტიური გახდება მაგიდა, რადგან აქ ქულერის დარიგება არც თუ ისე მარტივი იქნება და ამდენი ხანი ალბათ გაუჭირდებათ ერთმანეთის სტეკების გაძლება. ბათონიდან პიერ მაჯის განხსნელი რეიზის შემდეგ ტრიბეთი არის და ნახოთ რა გაწყვილებას მიიღებს მაჯი. იაკეთებს calls და ჩვენ გვაქვს ტრიბეთ ფლოპი. ფლოპი არის მე-10-იან 5-იანი განსხვავებული ფერების დრაიბორდი, როგორც იტყვიან. Preflop raise 3-bet call, ძალიან საინტერესოა. ნახოთ. No white point there, but ემზადება გარსია გალაპიანოსო ბეთის გასაკეთებლად და ბეთის მოწყობილობა გახლავთ სტანდარტულად როგორც წინა გათამაშებაში იყო 240,000 გარსია გალაპიანოსის მხრიდან. ნახოთ პოზიციაზე პიერ მაჯის აქვს შესაძლებლობა
ტურნირის გათამაშების მსვლელობის სხვა პერიპეტიები შესთავაზოს, მათ შეუძლია ქოლით ითამაშოს, შეუძლია მეტი აგრესია გამოვლინოს, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ორივე მათგანი არიან კანდიდატები მესამე ადგილის, ბუნებრივია ერთმანეთთან მაქსიმალურად ცდილობენ აგრესიულ და მაქსიმალურად ცდილობენ ყურადღებიან თამაშს, რადგან მათ შორის გადაწყდება ვინ იქნება heads-up-ის სავარაუდოდ მათ შორის გადაწყდება ვინ იქნება heads-up-ის მეორე მოთამაშე, რადგან ძალიან დიდი სტეკის მქონეა რიკარდო მონკო, იგი აკონტროლებს 130 big blinds, რაც ნეტისმეტად დიდი სტეკია ფინალური მაგიდის 3 max-ისათვის. თემზე ამოდის რუიან ყვავი, რაც პრინციპში თეორიულად არც არაფერს არ ცვლის, გარდა ორი წყვილების შედგენისა, რივერზე არის ქალი ჯვარი, თერნიც გაიჩეკა და ძალიან საინტერესოა ჩეკბექებზე რა შოუდაუნები იქნება. პიერ მაჯის და გაბრიელ გარსია გალაპიენსოს ხელები 6-ან 4-იანი არის გალაპიენსოს ხელი და იგი უპოზიციოდ ქოლით თამაშს არ არჩევდა და ამიტომ დაატრიბეთა პრეფლოპ და მიიღო ის შედეგი რაც მიიღო. ტუს 5-იანით ეს სტეკი მოიგო პიერ მაჯიმ. აბსოლუტურად გასაგებია გარსია გალაპიენსოს. აბსოლუტურად გასაგებია გარსია გალაპიენსოს მხრიდან ტრიბეთი პრეფლოპ, რადგან 6-ან 4-იან სიუთით პასიური თამაში არაფერს მომცემია, მით უმეტეს ისეთ მოთამაშეთან, რომელიც კონსერვატიულ პოკერს თამაშობს. ამავდროულად მაშინაც, როდესაც გალაპიენსოს მხრიდან საკმაოდ ფართო დიაპაზონი არსებობს გამხსნელი რეიზების. All-in-ს აკეთებს გალაპიენსო კარტის დარიგებისთანავე პირველივე სიტყვა მისია, small-ზე არის რიკარდო მონკო და ნახოთ რა გაწყვეტებას მიიღებს. იგი აკეთებს calls და ნახოთ რივერზე არის უკაცრავად ეთიშება პიერ მაჯი გათამაშებას. ორიანები სავარაუდოდ კოინშია, თუ წინააღმდეგეთას არ ყავს ერთი ორიანი. თუ სამიანი საკმაოდ ისეთი სიმბოლური კოინია. 51-49-ზე ნახოთ შეძლებს თუ არა პიერ მაჯი ძალიან ეშმაკური და სლოუ თამაშებით heads-up-ში მონაწილეობის მიღებაზე ძალიან დიდი საქმე გაუკეთა უკვე რიკარდო მონკო მამისთვის, მას უკვე ტუზი აქვს და 2-2 აუტია ჯერჯერობით ადრიან გარსია გალაპიენსოსთვის, რომ მან შეძლოს და გააგრძელოს თამაში. ესე არ ხდება, ჩვენ გვყავს ორი heads-up-ის მონაწილე, ეს არის რიკარდო მონკო და პიერ მაჯი. მივულოცოთ ორივე მოთამაშეს, ასევე მივულოცოთ ადრიან გარსია გალიანკოსაც მესამე ადგილი და ამით პრინციპში ცოტა ხანი შევიცვენოთ ჩვენს მოთამაშეებთან ერთად, დაგიბრუნდებით ფინალური heads-up-ით და იმ ბეჭდით, რომელიც საოცნებოა ყველა იმ მოთამაშისთვის, რომელებმაც რეგისტრაცია გაიარეს, ესეთი იყო 293 მოთამაშე. ჩვენ შევდივართ დასკვნით ფინალურ heads-up-ზე WSOPC Brussels-ის main event-ის ფინალური მაგიდით.